კახეთში სეტყვამ ლაგოდეხისა და ასევე გურჯაანის რაიონები კიდევ ერთხელ დააზარალა ძლიერმა წვიმამ და ქარიშხალმა, რომელსაც თან ასევე სეტყვა ერთვოდა. მოსავლის 40% გაანადგურა. დაზიანებულია ბოსტნეული, კულტურა, აგრეთვე ხეხილის ბაღები. დაიხოცა შინაური, ფრინველიც. მუნიციპალიტეტის გამგეობებში უკვე შეიქმნა სპეციალური კომისიები, რომელიც სტიქიისგან მიყენებულ ზარალს დაითვლის. ზარალის ზუსტი ოდენობა უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. გაანადგურა მუნაბი, კარალიოკი, პამიდორი ქონდა, სამურაი პამიდორი. ისიც ვაფშე დაბალაყრია სულა, კომბოსტო. და სიმი და ხმელს ვერაფერი ვერ ხმა, ნედლი სიმისაც არის, სულ დაბალაა და დაქცეულ დანტურებულია. ყველაფერი, ყველაფერი გაგვიფუჭა რა. რაც აქვს ამ შემოდგომის იმაზე, ეს იყო ჩვენი კომბოსტო. მანამდე გვალვამ მოსპოს ყველაფერი, რაც აქვს. ბადრიჯანი იყო თუ ბულგარული წიწაკა რაც იყოს, კრედიტი გვა გამოტანილი ბანკიდან და აბა რა ვიცი, მაგის იმედზე ვიყავით. ეხლა აბა რა ვიცი, რა უნდა ვქნათ.